იქ არც ერთი ეპისკოპოსი არაა ნამყოფი. მხოლოდ ერთადერთი ვისი მადლიერიც მე ვარ, ეს არის მეუფე დევდორე. დღევანდელი მართველი ეპარქიისა. იმიტომ რომ მან გააგრძელა ის ფუძეზე მშენებლობა ეპარქიისა, რომლის საფუძველიც იქ ჩვენ ჩავყარეთ ქართულ. ხო და ერთხელ საფარაში ჩამოინგრა გზა. ხო და როცა დაურეკეს საგზაოს უფროსს, რო გზა ჩამოინგრა იქ და მიხედე იმას დროზე. ეს საგზაოს უფროსმა წაიყვანა ტექნიკა, წავიდა და ამ დროს მე ვარ რაიონში პრეფექტი, მღვდელი ახლა. ხო და ეს ხო კიდე სასწაული იყო. ხო და მეუფე მაშინ არ იყო ის სასულიერო პირი, მორჩილი იყო. ხო და მგონი დიაკვანი იყო. მივიდა ეს რო გააკეთა გზა, მივიდა საფარაში და ეუბნება რა ქარა ვინმე სასულიერო პირი თუ არისო, აი საგზაოს უფროსი ვარო, გავაკეთე, აღვადგინე გზა და რაღაცა მინდა უთხრაო. თურმე უნდა უთხრას, რომ მამა თევდორეს შეატყობინეთ, რომ აღვადგინე გზა, რომ მისი დამსახურება ჩამეწერა მე. ხო და უთქვია რომ აქ არავინ არ არის, ერთი მარტო მამა თევდორეო, მამა თევდორეო იმ კაცმა რომ მეიმანა მამა თევდორეო, გაეხადა და უთხრა რა გერა ვარ, უცდიო და უთხარიო რომ თამაზია მოსული მე და ჩვენი და გელოდება. მივიდა ღერს თევდორე და ეხლა იმან ვერ იცი მე არ ვიყავი. უთხრა რომ დიდხან დააგვიანდებაო, ვისო და მამა თევდორეს მე ვარ მამა თევდორე. შენ ხარ მამა თევდორეო უთხრა რაღაცა. არა მე ვარ პრეფექტი ისო დიდი მამა თევდორეა და მე პატარა მამა თევდორე ვარ. მაგრამ მე თქვენ გეტყვით და მეუფესაც თუ გაეგონება იცოდეს იმა რომ ის არის დიდი თევდორე და მე ვარ ის რაც ვიყავი, მე ვარ პატარა თევდორე. აი მეუფემ ისე კარგად მოუარა დღესდღეობით მონასტრებსა და ეკლესიებს, რომ მეტი აქ პრობლემები, მაგრამ კარგი კაცია. იმიტომ რომ არც ერთ იქ ის არ გაუკეთებია, ვინც კი იქ გააგზავნეს, გარდა მაგისა. ხო და უნდა ახვიდეთ თქვენ ოდესმე და ნახოთ იქ მიტოვებული საქართველო. ძველი საქართველო და საქართველო თუ ქვია ქვეყანას, იქიდან ქვია. და კიდე დაკარგული იმის იქითაც რამდენი გვაქვს ღმერთმა იცის..